ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულოდ ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Ვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. Როგორ ფიქრობთ, რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც ქუჩაში ნაგვის დაყრაზე ჯარიმები ამოქმედდა? Ამ კითხვით სამხრეთის კარიბჭემ ახალციხეში ადგილობრივ მოსახლეობას მიმართა. Ზოგადად ძალიან კარგი ფაქტია და ფიქრობ, ჯარიმა რაც უფრო დიდი იქნება და რაც უფრო მეტ ხალხს დააჯარებენ, უფრო სხვანაირად ისევ ერგებულობს ხალხი, რომ არ უნდა დააბინძუროს გარემო და რაღაც ალბათ შეეტყო ქალაქსაც ცოტა, რომ სისუფთავე არის. აქ უფრო ვერ ხვდები ახალციხეში, მაგრამ თბილისში კარგად შეეტყო. Ანუ თბილისს აშკარად შეეტყო, რომ სისუფთავეა და ესე და ჩვენთანაც ალბათ ნელ-ნელ ჩამოყალიბდება ეს პროცესიც. სამწუხაროდ ხო ხედავთ ისე როგორი ნაგავია, რა ვიცი, მაგრამ ვერაფერს ვერ ხედავ ჯერჯერობით. მეტყვი ვერ გაითავისამ ხალხმა თუ რა არის ეს. სისუფთავე მაინც შეიმჩნევა რა ქალაქში, ახალციხეში. მე მგონი ისეთი არაფერი ნაგავი არის. აი იქ მეორე ქუჩაზე როგორ ჩაყვები ჩადი და ნახე და ნაგავია თელი ფუტბოლი.